გამგრძელივი პაუზის შემდეგ კვლავ ეთერშია კაცების შოუ. ჩვენ გადაცემაში სტუმრად ყავს სალომე ჭაჭია. ისე როიცოდე ყველა ბიჭი ერთნაირია. მოდი ერთი ნელი ვარ. რა შევაერთო ეგვერ გავა. სულიერი მხარე. საით. თუჯა სახელმწიფოში რომ შევდივარ, ხელო? მე გეზვერი ხო თუსა. კაცების შოუ. თუ სულიერი მხარე და ოჯახის შვილობა საერთოდ არაფერს უაშარ, მე არანაირი შანსი არ აქვს.